15 წლის შემდეგ სერჟანტ როინ შავაძის მკვლელობის საქმეზე 8 ადამიანი დააკავეს. საქმე ხება 2008 წლის აგვისტოს ომის მონაწილის წამებით მკვლელობას, რომელზეც სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლომ სიცოცხლის უფლების დარღვევა 2020 წელს დაადგინა. გამოძიებას და დამნაშავების დასჯას წლების მანძილზე ითხოვდა შავაძის ოჯახი. Прокуратурის დღევანდელი ვერსიით, კუდის სპეცდანიშნულების რაზმის თანამშრომლები მთავარი სამართლოს უფროსის ხელმძღვანელობით ბათუმში ერთ-ერთ კაფეში მყოფ როინ შავაძეს თავს დაესხნენ და ავტომატის კონდახების გამოყენებით სასტიკად გაუსწორდნენ. Expertizis dasmnis tanakhma chavadzes khovze daakhlobit 40 tsetskhs nasroli ch'riloba aghenishneboda. Zebnashe qudis qopili uprosi Teimuras Patarize, romelis sva sakmeze iqo dakavebuli 2013 tsels mogvianebit ki gaatavisufles. Dakavebuli spetsrazmarebis interesebs advokati Besbeka Basilaia itsavs is ambobs, rom dapatimrebulebi agustos omis gmirebi arian da sakme politikur motivebs atarebs, mas kitkhvebi aqs ratom daapatimres isini akhla mashi rodesats Strasburgis gadaqotilebis shemdeg 3 tslis manzilze akhali garemoebebi sakmeshi ar gamovlenila. Pravdebulebis mimart sisqlis samartlebrivi devna jgupurat chadenili umtseo mdgomareobashi qopis gazrah mqlelobis gazrah ukanono dakavebis ramats mzime shedegi gamoiqvia samsakhurebrivi uplebamosilebis gadametebis chadenili zaladobit an iaraghis gamoqenebit da dazaralebulis piradi ghirsebis sheuratsqobis faktebze daiqo. Sakartvelos prokuratura qvela pravdebulis mimart akvetis gonizdzebis sakhit პატიმრობის გამოყენების მოთხოვნით სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება იყო 3 წლის წინ. 3 წლის მანძილზე ამ საქმეზე სისხლის სამართლოს პასუხისგებაში არავინ არ მიუციათ. Და რა მოხდა წელს მაინც და მაინც აი ეხლა, რატომ წამოიჭრა ეს საქმე? ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ წინა საარჩევნოდ პროპაგანდისტული მიზნებით ქართული ოცნება აანონსებს ხოლმე და იწყებს სისხლის სამართლებრივ დევნას. Სხვადასხვა სოციალური ჯგუფების მიმართ, სხვადასხვა პერსონების მიმართ, საიმისოდ რომ შემდგომ ამაზე თავიანთი საარჩევნო პროპაგანდა აწყონ. Და მოცემულ შემთხვევაში სამიზნედ ამოღებული ყავთ 2008 წლის აგვისტოს ომის გმირები.